გიორგი, გუშინ ძალიან კარგ ისტორიულ ფილმს ვუყურე და ჩვენი საჯარო მოსამსახურის სტატუსის შესახებ ისეთი ისტორიული ფაქტები მოვისმინე, რომლითაც ძალიან ვამაყობ. რა საინტერესოა? მეც მითხარი, რა მოისმინე? გიორგი, აბა თუ იცი რას ნიშნავს? Nemo iudex in sua causa. ეს გამონათქვამი მიუკერძოებლობის პრინციპს აღნიშნავს და ქართულად ნიშნავს არავინ შეიძლება იყოს მოსამართლე თავის საქმეში. იგი ჯერ კიდევ რომის სამართალში დამკვიდრდა და მოგვიანებით საფუძვლად დაედო ადმინისტრაციული წესით საქმის განხილვას. შენ როგორც საჯარო მოსამსახურე, შენი სამსახურეობრივი უფლებამოსილების განხორციელებისას მიუკერძოებელი უნდა იყო და უნდა ხელმძღვანელობდე მხოლოდ საჯარო ინტერესებით. შენ გეკრძალება, პირადი ინტერესებით მოქმედება. მიუკერძოებლობა ნიშნავს ნეიტრალურობას, დამოუკიდებლობასა და ობიექტურობას, კეთილსინდისიერებასა და ბალანსს, სახად აზროვნებასა და თანასწორობას. თუმცა ეს განმარტება რა თქმა უნდა არ ნიშნავს აპათიას, ბულგრილობას ან რეაქციის არ ქონას საჯარო პოლიტიკის პრიორიტეტებისადმი, რომლებიც დადგენილია აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების ორგანოების მიერ. ნინო, სწორედ მიუკერძოებელი საჯარო ინტერესებზე ორიენტირებული საჯარო სამსახურის იდეიდან გამომდინარე გამართლებული და ლეგიტიმურია საჯარო მოსამსახურის უფლებათა პროპორციული შეზღუდვა, რაც გამოიხატება თუნდაც საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ საქართველოს კანონის სულისკვეთებიდანაც. გარდა ამისა, ფაქტობრივად ამ პრინციპში არის ასახული ადმინისტრაციული წარმოების არსი. ადმინისტრაციული წარმოება მთლიანად კარგავს აზრს, თუ მოქალაქეს არ ექნება იმის რწმენა და რეალური გარანტია, რომ ადმინისტრაციულმა ორგანომ თავისი უფლებამოსილება მიუკერძოებლად განახორციელა. საქმეზე გადაწყვეტილების მიღების უფლებამოსილების მქონე პირს ან პირს, რომელსაც შეუძლია ზეგავლენა მოახდინოს გადაწყვეტილების მიღებაზე, არ უნდა გააჩნდეს რაიმე პირადი ინტერესი, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება არ უნდა იყოს მისთვის ან მისი ოჯახის წევრისთვის და ახლო დათესავებისთვის სარგებლის მომტანი. ამის კარგი მაგალითია გუშინ მომხდარი შემთხვევა. რა მოხდა, ნინო? ჩვენთან საჯარო სამსახურის ბიუროში კონკურსი ჰქონდა გამოცხადებული. გუშინ კი გასაუბრებაზე აღმოჩნდა, რომ კონკურსის კომისიის ერთ-ერთი წევრი მარიამი ვაკანტური თანამდებობის დაკავების მსურველის ელენეს ნათესავი იყო. თქვენი აზრით, როგორ უნდა მოქცეულიყო მარიამი? კომისიის წევრი ვალდებულია კონკურსის ეტაპის დაწყებამდე წინასწარ განაცხადოს ყველა იმ გარემოების თაობაზე, რომელმაც შეიძლება მას ხელი შეუშალოს კანდიდატის ობიექტურად შეფასებასა და კანდიდატის მიმართ გადაწყვეტილების მიუკერძოებლად გამოტანაში. ასეთი გარემოების არსებობისას კომისიის წევრი ვალდებულია განაცხადოს თვითაცილების შესახებ. მარიამმა გუშინ აბსოლუტურად დაიცვა მიუკერძოებლობის პრინციპი. ბიუროს ყველა თანამშრომელი კარგად ვითვისებთ მიუკერძოებლობის პრინციპის არს და რა თქმა უნდა, მარიამი, როგორც ჩვენი ეთიკის ტრენერი, ყველაზე უკეთ ფლობს ეთიკური ქცევის წესების ცოდნას.